Ну, бабсу мне не сухопи. Ехла гадицани, бичу. Ше чеми отахи гинда? Ай чапу, шемосшвебиц арахар бабши, мере дагитме ис квебаси. Хватит, хватит, Карен. Ай су куврип амас. Განიხილება საქმე 23 მუხლის 65 4 ცეკვე პუნქტი ქონებრივი დავა ორ სუბიექტს შორის. გარენა მქვია მე. დაბძანდი თქვენ. ხო არა სუბიექტი ამ მქვია, გარენა მქვია და მე თქვი რა გინდა. დაბძანდი. ჩემი მეუხლია ეს სალადა. ბატონო მოსმო, ის სად გძით და რამდენი კვადრატი იქნება ეს ფართი რაც არის. არ ვიცი. ეს 200 კვადრატს არ დაარჩქავს სად. ალბათ. ეს თავის ვანატვალეთით ალბათ არა. საღლდუ მაგარი ფართია. ეთქობა თავი ძუძი кайფასში აიღია რა. დაბძანდით რა თუ შეიძლება დაბძანდით. მე ბრიგადა. შეიძლება დაბძანდით. დენდენებზე მუშაობ მე დაგელაპარაკი. ესე იგი დაზარალებულს სასამართლო იძახებს ფიცის დასადებად, თხოვთ? ზარალი. შე რა თუდგები დაზარალებული? დაზარალებული მე ვარ, შე რა შეიძლება დაზარალებული? შენ დაზარალებული. ჩუმე. რა ეთქობა? მე რა მეთქობა? შენ ჩუმე დაბძანდით. დაჯიქ, დაჯიქ. შენ ვაფშე ვინ ყოფი ხარ, ბიჭო? შენ ჩემ ოჯახში პური გაქვს ნაჭამი და შენ რეებს გაბრი მაქვს. რა ოთახი გინდა, ბიჭო, ჩემი? მე ვის ვით ნახი დიპური მაქვს ნაჭამი. ერთხელ პურზე არ დამპატიჟე, შეცუცურა ქვეში. ისეულები, ვის მეუბნები და შენ არიხავი ბიჭო, ეს იცი ვინ არის? შენ არიხავი ბიჭო, 5 წლის ამ შენ 1 წლის ძმას რო აკვანი მიაქირავე, შენ არიხავი. ბიჭო, აი გაწირე. ბატონო მოსამართლე, გაწირე. მაცნარდი ჩუმე, არი ეხება ვაფშე. პატარა ბავშვი. გაგაცნობთ ის ჩუმე. საქმის ვაფშე არ ეხება რა. დამშვიდია. ბატონო კარენ. დიდი რა ბაქოზე კი არა ვარ, ბიჭო, რა შემატ. ჩუმე, ბატონო კარენ. რატომ თქვით უარი ადვოკატს? გთხოვთ, განუმარტეს სასამართლოს. ადვოკატი ჯი მე მაღაზია შეთახმებულა, რომ ადვოკატი ჯი ფულს გადავუხდიდი და ამბავი, იმიტომ მა ფული მოითხოვა მაგან და მე ხლა კომუნალურებს არ ვიხდი ფულს ვაფშე. აი რას. ლევი ხაზი მაგ გადმოყვანილი მე ხლა ჩვენში დაჩის უღუდი. აი ჩაძირი რაც აჩი. გადმოყვანილი ლევათ მაგ ხლა და მე იმას ფულს გადავუხდი. როგორც ადვოკატი არა ვარტო. ჩაძირი ეს რაც იმას. თქვენ თქვა ადვოკატი ბატონ ვარციკი. გი მე სხვათა შორის ამ წუწურაკისგან განსხვავებით გადავიხადე ადვოკატის ფული. და სად არის თქვენი ადვოკატი? აქ აბარი. ა, გასაგები. კი ბატონო. კარგი, ბატონო, კარენ ხავს. დაიფიქო ბიბლიაზე რომ იყოს სიმართლეს, ხოლო სიმართლეს და არაფერს სიმართლეს გარდა. მობძანდით. დაიც რაზე დაიფიცო? ბიბლიაზე დაიწყეთ. კი, უკაცრებად ბატონო მოსამართლე, მე ბიბლიაზე ვერ დაიფიცებ. ეხლა მე მაგის ეს პირადი ამბები ღმერთთან ადრეშენია გავიფუჭო, რა მიჩალი, ჩემთ მე საბუთხეში პრობლემა შემიქმნას. მე ბიბლიაზე სადაზგინდა ეჩუმე, აი როგორ აღწვენია ბიჭო ამ დიდი რამე გამიჭალი ჩა ძიელებს. აა იცით რა მაინტერესებს? ეს რა დღეში? შენ მე აღვის გაფაჭებს ბიჭო. ბუჩი შირა ბატონო გავაწურინებთ რილ და ხუდა გუთი გვიგო თაღარჩე. მე გამიჭინა. ბიჭო, ეს რა პიროდი არ გამოდიოდა რა მკითხით? დაბძანდით იცუმე და თქვენს ადგილას დაბძანდით თუ შეიძლება. დაბძანდით. როულად. აა ბატონო კარენ. ა ხოთ მოუყევით სასამართლოს, რატომ ედავებით ბატონ არციქს? მე ხლა რა ვედავები რა, მე პირველი ხში ჯერეს დაბძანდით თქვენ, თქვენს დაბძანდით. ხო მე ხლა პირველი ხში ბატონო ბიჭო, შერა შემაწუხეთო, ბარო მეორე პურით მიიკერე და იქაც ჩაიდე რა. გუზანოვთან მიდი მეორეს მიგაკერე ფიქ ჩაიდე. ისმენ ბატონო კარენ. ხო რას ვამბობდი? ესე იგი ჯერ ერთი ხლა ბატონო მოსამართლე, მე ყველაზე მაგრად მოსამართლებში ვაფშე თქვენ მევასები. თქვენ ყველაზე სერიოზულ მოსამართლე ხართ ვაფშე სასამართლოების მოსამართლეებში. ერთი თქვენა და მეორე სტრასბურგში ძალიან მაგარი კიდე. მაგრამ იმას და ეტა ლუჩე და იმას აბარა იმას მაგარი ცუდი ხასიათები. ვაფშე მაგარი ცუდი ხასიათები. თქვენ ხართ ძალიან სერიოზული მოსამართლე. მე ვაფშე ისი მიყვარ ხართ თავიდანვე რო დაგინახეთ. მე ვაფშე ჩემი ცული არ მიყვარს, ეგრე თქვენ რომ მიყვარხართ. ვაფშე ლოლიტა რო არ გამეცნო, თქვენ მოგიყვარდით ცულად თუ? დარე! რა გინდა? შენ ხა ვაფშე? შენ ვერ ხა? მაცადე, ქალო, აკრა. შენ რა გირჩევნია? შენ რა შეწუხე ცული თუ? მაცადე, ქალო, გაყვანს გაყვანს. ელი კარე. გამზადე. აი, ადი კიდე მაშინ შენ შეუძერი მოსამართლეს, მე კერცებულებს ვიღაცა კორეპურებულებს რო ვუძრები თუ? შენ შეუძერი მე კვადრატს ძლიერად მე დამიტოვა ეგ სახლი, ჩემი პარტია გეუბნები მე დამიტოვა. და რაიმე მტკიცებულება თუ გაქვთ? მტკიცებულება როგორ არა მაქვს ბატონო მოსამართლე, აი
მტკიცებულება ბატონო მოსამართლე. ეს რა არის? ეს ცრემლია პაპა არტურას ცრემლი რომ იტოვებდა ძალიან გული ცხდებოდა პაპა არტურას იტირა ბევრი იტირა ეს მტკიცებულება შევაგროვეთ სამ. კარგი მოიტანე. საფრთხე აორთდა ხოლმე მაინც. გასაგები კი ბატონო. ვაფშე ვერ გავიგე ეს რა ოთახს ხოვს? შენ ვაფშე რა ოთახს იტხო? რა ოთახს და რაც პაპა არტურამ დამიტოვა იმ ოთახს. დაბძანდი თქვენ. შენ ღაჩაღი ხარ ვაფშე? შენ ღაჩაღი ხარ? რა არტურა პაპამ დაგიტოვა შენ? კაც ბრმანაცლავის ოპერაცია გაუკეთეს, იქ არ დატოვა სამონტყოფოში თან წამოიღო. შენ ოთახს დაგიტოვებ? შენ ახალ ღაჩაღი. დაწნავდი ხარ ბაბო? ბაბო ხარ ბაბო? დაწნავდი ხარ ბატონო? ერთი წუთი. დაწნავდი. დავაი გდაერ პასჩონ შონ და ახალ მოგეთანი. ბატონო. მომისმინე აჯიმანიების გაკეთებას რომ დავიწყებ, ხო იცი რა უნდა გააკეთო მაგას? რა უნდა გავაკეთო? დირილი უნდა დაიწყო, რომ მოსამართლემ ჩვენს კი დააკეთოს. შეძლებ? ბატონო ხარე? ბატონო ხარე? ბატონო. გაკაჩებ. მოწმე ხომ არ ყავს? არი. მოწმე როგორ არ არის? აგი ეს კაცი თუ ამა ყველაფერი ის ვაფშე ყველაფერ სიტყვის თუ? კი ბატონო, მომძადეს. აი შორტი კარიც მაო ყველაფრის ვაფშე მოწმე თუ? ძალიან კარგი. სადა სამართალი? ტრიბუნასთან მიბძანდით. როგორ არის მოწმე? აუ შენა ბიჭო, შენ მაწუხი. ჩემო გისმენ ტრიბუნასთან? ნუ პაროუზია თუ? ვახ ვახ ვახ, როგორ დაიცვა ნერვებიცა. კაცი ესე განერვიულებული ვაფშე ვერაფერს ვერ ამბობ. აი, ბიჭო, შენ სიგარეტის მეტი არაფერი არ იცი, ჭიჭი მაჭინა თუ? სხვა მოწმე ხომ არ ხავს? სხვა მოწმე, სხვა მოწმე. მე მყავს მოწმე ხლა დავრეკავ, აი. განიშნა არის მოწმე, აბა. აი, ბიჭო, დავრეკავ, ბიჭო. აბა, ერთი მოწმეთი მოведით ჩვენა. გრუმკა разговорზე ჩავთავ? მოწმეთ კი ბატონო. მიდი კარენ. აი, გავიდა. სლავიკ, ბიჭო, რა ვახარ? ო, რა იყო? ალო, ხო ბიჭო, სლავიკ რა უნდა გითხო შენ? ბიჭო, არტურა პაპამ რო ოთახი მე დამიტოვა, ხო გახსოვს ეგ ბაზარიში, სამეზობლოში რო ბაზარი იყო, ხო გახსოვს ეგ ბაზარიში? ე, რა ვიცი, მე საიდან უნდა მახსოვდესე? ბიჭო, გუში პივა რო დაგალევინე, ხო მითხარი რომ მახსოვს ეგრე არიო? ე, кай პივა იყო, ხო? მე რე ბიჭო, არ გახსოვს რო ეგ ბაზარი ეგრე იყო? ეგრე ტრანზისტორი რო წაიღე და აღარ ჩამასეს ხე გახსოვს? ბიჭო, შენ ხوار გაუბერე ტრანზისტორი რა შუაშია თო ოთახთან, თუ ერთი და იგივე ეგა? ე, შენ არისი თუ ეგ ტრანზისტორი მაშინ ოთახში მიწკირდებოდავა? ბიჭო, დავაი ბაჭო, თუ ეგრე ბაქიშებია. დავაი ბაჭო, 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 ბუდიში სხვაგან მოხვდი რა გათიშული გონდა რა მე დავრეკა ყველაფერი უნდა ჩაწერო ბატონო მოსამართლე მე ალბათ მართალი კაცი ვარ ნული ვენ დააფიქსე ნული ჰა დაკეთებს დაიცხი რა გინდა გასაკეთებს დაიცხი შე ჩემო ტირილი ოლიმპიადაზე კი არა ვარ თუ ცოტა ბოლოზე ვარ დაიცხი რა ეს ტირილი ბატონო კარე შე ჩუმე კლავები აღარა მაქვს თუ შე ჩუმე შე კიდე რა შე ბიჭო აჰა წაიღი თუ წაიღი ბატონო შე ტირილი ბატონო თუ გაგანძლავ დარბაზიდან ი შე ჩუმე ჩაფიქსირო შენ ძალიან პატივს აქცევ შე ჩუმე რა მაინტერესებს თავად არტურა პაპა რატომ არ არის აქ ბა ძალიან ცუდათ არტურა პაპა თვითონ შეეთებული არის რა ბა გამოჯამრთელებასო დაველოდოთ ე აღასრი არა აქ არა რა გამოჯამრთელებას სოგანიეც ოიცა რატო რა აპარატი გავთიშეთ მაინც რა აღაზრი აღარ ანუ აზრი არ ქონდა ხო არა არა ის აპარატი იმდეს წერდა არა აზრი როგორ არ ქონდა მარი აპარატი იმდეს წერდა ხა მაგის დედის ფული თავში მაგა ზინგი ნეტო ზინგი მეც არა თქვი 17 ლაი რატომ მოვიდა მეთქი გადასახადებია შე ძუძურა პატრო პატრო როგორ გამოვდი ძუძურა ბიჭო შეხელებს ძუეშვერ ბიჭო ე სიჩუმე ე რა ძუძურაკას ლიშუ ვაფშე შე რა კაცი ხარ მე რა კაცი ხარ რა კაცი ხარ შე დაბზანდი თქვენ დაბზანდი რა კაცი ხარ შე რა კაცი ხა? ჩემო მეუღლე, მე ჩემი მეუღლეა. ჩემო მეუღლე, მე ეს კაცი როგორც ძმა ისე მიიგო შენ ოჯახში. რასაც თვითონ ჭამდა, იმას შენ გაჭმევდა. თავის ლუკმა პური შუაზე გაგიყო 60-40-ზე. შე რა გააკეთე? შე კაცი. ვაფშე ისე საუბარი წავიდა. ბოდიში ბატონო მოსა. ვაფშე ისე საუბარი წავიდა ნახევარზე გავყოთ ეგ პარტი. ვაფშე არ მინდა ეგ საუბარი. 15 კვადრატული იქნება, ჩემთვის 5 კვადრატულს დაუტოვებ. და დაც როგორ?
15 კვადრატს დავითობი 5 კვადრატით წაიღე, ნახე ვარდი. მოეცა შენ უფრო მეტი რატო ვერ გავიგე რა. ის სამგიროთ რემონტის დროს აბა დაფიქდი 5 კვადრატი ლამინატი რა ჯდება, უფრო იეფიჭდება. მე მაგარ წინა დადებას გეუბნები. მე ძალიან ალალი კაცი ვარ. ჯამაცული წინა დადება. მარა რაღაცას მათგუებს ეს. არაფერს არ გაატყუებს. დაიცე შენ რაღაცას მათგუე, ბიჭო, ეხლა შენი მოსათგუებელი ვინ არია და ე? ალან მარტო კაცი ვარ მე. სასამართლო გადის განაჩენის გამო სატანად. დაიცე როგორ? ვაფშე გადის? განაჩენის გამო სატანად. ა განაჩენის? გოდიში ბადუნო მოსამართი ერთი წუთი პაპარაცი გირა. გაროჩი მე შენ როგორც გითხარი ტენდერებს ვაკეთებ ბრიგადამ ყავს. გვაგას ფარტიპს ვიფარებ. მოიცე ეგრა ბაზარია ბიჭო. ოქროს ხილები მაქვს, იცი რა, მაგრამ ვაკეთებ მე რემონტი. მე განახებ, ჩემი კატალოგი მაქვს. მანქანაში ბუდიში მოიცადე ბიჭო ეგრა. რა მოიცადე? მოიცმინე მე ვაკეთებ ტელევიზორებს იაპონურ ნაციებს. დავისი რადნო იაპონურ ნაციებს გავაკეთე. არ უვარ მე ვირდები და დალაგე რა. ბიჭო დალაგება. მე გუთია ტიში არა და გავაკეთე. ოქროს კატალოგი რეალურ მარკეტინგის ეს ბაბა ა ბატონო კაცო პროცესი მეწება. როდის მორჩებით ახლა? ბაცჩი ჩები რა რაღაც პროსტა ეხა ია გამიჯანჯლა. შენ რა უნდა გითხო? ქვევით გაფეზია ის ქვედა სართული. ის კაფელი არის ამომტრული ძალიან ცუდად არის. მე შემიძლია გავეკითო მოქროს ხილები მაქვს. ვიცი მე რა კაცი ვარ, ანალ მარტელი კაცი ვარ. ჯამო დაგაცნობინე მე გაგიძულე, შემიძლია მე გაგიძულე, დაწვენიაბაზე ხარ ისე. ვაფშე არაფერს არ გიტიხა, ვისე ერთი ერთი გიძულე, ყველაფერს შავი გიწნახე. ბატონო